მგონი ჩატი სამუშაოდ. მოდი ხარისთვის პირველი ლაივია ჩემთვის. ჩატი თუ მუშაობს მომწერეთ, თუ არა და ისე არ ვიცი რა ვქნა მაგის მხრივ, თუ არა და შეგიძლიათ ჯგუფში ნებისმიერ დროს დაწეროთ, ვნახავ. და გადავამოწმებ კიდევ დეტალს. ჩატს მე მაინც არ ხედავთ ჩვენთან. თქვენთან თუ ჩანს, მითხარით. მედია მომივა კომენტარები. კაი. ეს არის ერთად ნაწილებიაც გამოწერე და შევუბრალდ დროთა განმავლობაში. ეს არის პირველ რიგში თავი კონსტრუქციის ნაწილი ვესლოტის ალუმინის პროფილები. რომელიც უკვე ეს იქნება როგორც ქლიანი კონსტრუქცია ასევე რელსები. ეს არის საბურავი, რომელიც პირდაპირ პროფილში ჩდება. ფოკუს ვერ გასწრა. მოძრაობს პირდაპირ რელსზე, როგორც და ავტომატურად აცენტრებს თავის თავს. აქ გვაქვს ჰიტერი, რომელზეც არის მინა. ჰიტერი ელემენტი არის 25-იანი, არის 30-20 სამუშაოარე და მინა არის 30-20-ზე, სპეციალური მინა არის, მაგალითად უძლებს არის 2.5 მმ სისქეში, თუ არ ვცდები. და ასევე ქვევიდან გამოგრებული თერმოდინამიკურ ტემპერატურას გავზავოთ. ამას დღეს ვერ გამოვიყენებ, იმიტომ რომ კიდე კონსტრუქციას სწავლებელი მაქვს თუ პროგრამა დამაგდების საერთო ჯამში ჩვენს Z-ზე. Z-ის ვესლოტის კონსტრუქცია. რომელსაც გარკვეული პრობლემებიც აქვს, რომლებიც განვიხილავ დღეს. პრობლემა არის ის, თავისუფლად შეუძლია ჩამოვარდეს სადგან მაგიდა როდენი გაითიშება პრინტის დროს მაგიდა სიმძიმით ჩამოვარდებს დაბლა და მაგის არ მიჩნია რადგან ექსტრუდერ Z-ის ძრავი რომელიც იქნება, რომელიც ზევით ქვევით ამძრავებს ჩვენს მაგიდას, არის რედუქტორიანი, რომელიც მე-17-ზე აყენია 5.18-ზე რედუქციით, ანუ 5.18 ბრუნვა გაიქცევს ძრავმა, რომ ერთი მობრუნება გაიქცევს ამ თავმა, გარე ჰერცმა. და ასევე ერთი მოტრიალებით ჩვენი Z-ი გაივლის 8 მმ-ს. ეგ დაახლოებით დაუთვალე, თუ არსების სწორი უნდა იყოს. ამ სადაც ჯერჯერობით არ მაქვს, ამიტომ დღეს ალბათ კონსტრუქციულად ავამაკრებ ჩვენს Z-ს მაგიდაზე, მთლიან კონსტრუქციაზე. და მე მომავალში მაგიდასაც ავაწყოთ და სრულ ვიდეოში იქნება ამ ყოველს საწყობი. კაი, ამ საწყობად გადავდებ. ელექტრონულ ნაწილსაც შეეხება გვაქვს ერთი ბორდი, რომელიც შედის 24 ვოლტი. ეს არის MKS Base ვერსია 1.4. ასევე ეს არის 24 ვოლტისგან შედის. აქ გვაქვს step down-ი, მართლა მოხდება Raspberry Pi-დან, ამის თავის ეკრანი იქნება და კამერა, რომელსაც time-lapse-ის გადაღება შემიძლია. კარგი მშლებში მოგასაგრძელებელი, ეკოსისტემელი. step down-ი თვითონ 5 ვოლტს, რომელსაც ვაწვდი Raspberry Pi-ის, რომელიც თავისი გაგლებაც ექნება. ეკრანსაც ალბათ დავაგრძელებ და გამოვიყვანებ ცოტა აქეთ და რა იქნება უკანა მხარის პრინტერს, უკანა მხარის რაც განთავსდება მთლიანი ელექტრონული კონტროლი, სენსორებთან ერთად და ასე შემდეგ. ესეც დღეს არის დაგჭირდება, იმიტომ რომ დასამთავრებელია ნაწილებრივ, დღეს მთლიანობაში ვეცდები ავაწყო კარი კონსტრუქცია, ფრეიმი, რაც არის და ასევე Z-ის დამაგრება მოხდება ჩვენს კონსტრუქციაზე. ეს არის ექსტრუდერი თავისი ძრავით, რომელიც გარედან მიაწვის მასალას. ეს დროებითი არის მომავალში კიდევ სხვა კონსტრუქციას შემოგთავაზებთ, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება. ახალი პრინციპი არის, რომ ძრავი ამძიმებს ხოლმე ექსტრუდერს, პრინტერს და სიჩქარის აწევის დროს ხარისხი ვარდება ხოლმე.
და აქთან გამომდინარე არის ახალი პრინციპი, რომ ძრავი მექანიკურად ტრიალებს მექანიკურად ატრიალებს მიმწოდებელს აქ, ანუ ეს ნაწილი იქნება აქ, მაგრამ ძრავი იქნება უკანა მხარეს მოშორებით, რომელიც მექანიკურად დაატრიალებს აქ და აქთან მიაწვდის მასალა. ესე კარგია მაშინაც, როცა ვიყავ flexible PLA-ის, იმიტომ რომ flexible-ს აქვს გარკვეული პრობლემები, თუნდაც ამ ექსტრუდერზე, ამ მიმწოდებელზეც პრობლემები ექნება. არის ვარიანტი ჩაიხვეს ძრავთან ახლოს. და საკმაოდ სირთულეა ხოლმე პრინტი ფუჭდება ან ასე შემდეგ. და ზეთი დაახლოებით იქნება 30-დან 40 სანტიმეტრამდე. ჯერ კიდევ დასწრებული მაქვს, სამოთ ეგრე. 5 სანტიმეტრს დავერა. აი ჩემს შეტარი განაწილები, იმედს მომჩა. ეს ორი ძრავი პრინციპს ვიყენებ core XY ქვია, აქ არ არის X, Y, Z მარტივი სისტემა არ არის. Z როგორც Z ისე მუშაობს, მაგრამ X და Y ღერძები არ მუშაობს ორი დამოკლებული ძრავით. ისინი X და Y-ი სიბრტყეზე მუშაობს ორი ძრავით ერთდროულად. რაც საკმაოდ რთული მათემატიკური გამოთვლებია და მაგას ვერ მოახერხებს, რომ ეს ჩვენი ტვინიან ყველაფრის დამუშავებას სამდე მოდელს არ ვერ გადამუშავებს ის, რომ ამ ძრავს სწორად მიაწვდოს ინფორმაცია. ამიტომ ძირითადი დამუშავება მოხდება Raspberry Pi-ზე და Raspberry Pi მიაწვდის ზუსტ სტეპებს რა ძრავმა რა ნაბიჯი გაიქცეს, რომ მივიდეს იმ წერტილს შესაძლოა მივიდეს, ანუ G-კოდის დამუშავება მოხდება Raspberry-ში. ვერსლოტებს რაც შეეხება გვაქვს 14 ცალი 50 სანტიმეტრიანი 20-20 პროფილი. მაქვს ერთი ცალი 20-40, რომელზეც ვფიქრობ, რომ X ღერძი გამოთავსო ჯერ ეგ დასამუშავებელია. და გვაქვს ორი ცალი მეტრიანი 20-20-ზე, რომელსაც ალბათ მაგდის ასასხელად გამოვიყენებ, რომელსაც დამოიდება ჰიტბედი. პირველი ის დაწყებაც მინდა, ეს არის რელსები, რომელიც შედგება ალუმინის 1 სანტიმეტრიანი ფირფიტასგან და 4 სამგრავისგან მეტალებს. რაც ძალიან პერსპექტივაში ეს არის, რომ შეიძლება დააკალიბრო რამდენად მარტივად იმოძრაოს საბურავმა რელსზე. გვაქვს დეცენტრიკები, ან თუ ამ პროფილს შევხედავთ არ არის სიმეტრიული. ქვედა მხარეს ყოველ ნახვეთი არის 1 დიამეტრის 5 მმ, ზევით გვაქვს 3 ცალი განსხვავებული, რომელშიც მის ეს დეცენტრიკი, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ საბურავი ზევითქვევით თავწიოთ. პლუს ამაზე უნდა დავამაგრო ხის 6 მმ ხელს გამოვიყენებ, რომელზეც დამოკიდება ექსტრუდერი X-ი ღერძისთვის. X-ი ღერძისთვის. ეგნისა ფიქრობ დასაზუსტებელი მე როგორ ვაპირებ გავაკეთე. დავიწყოთ ამ საწოლვა, ამის გვაქვს 4 საბურავი, თითო საბურავში არის 2 პაჩები ერთგვარი. ახლა მოვსა. კაფსაკის არის. თითო შორის საკის არის 8 საკის არის, საკისებს შორის არის 2 შაიბა. შაიბაც არ მოხსოვს სპეისერი აი ეს თი. რომელიც უზრუნველყოფს, რომ დაწო მოჭერისას ეს 2 საკის ერთმანეთს არ შეეხოს და ეს სპეისერი უზრუნველყოფს იმას, რომ თავისუფლად იმოძრაოს სპეისერი. საბურავი. 4 შოროკი. 2 გაიკა გვჭირდება, რომელიც 4 გაიკა გვჭირდება, რომელსაც აქ ქვერეზე მეორე მხარეს და კონტრგაიკას ასაჭიროებს, რომ ჩვენი გაიკა არ შესაძლებიოს და არ მეშვას. ასე რიგითაც საკმაოდ ბევრი თუ გამიგონა შეტაკვა. გვაქვს 2 სპეისერი, ერთ მხარეს, ამას 3 მ, 5 მ ნახევარ მხარეს და 2 ცალი დეცენტრიკი. ეს შეიძლება გვჭირდება, რომ საკისრის ორი მხარეს მოვათავსოთ, თითო მხარეს მოვათავსოთ, რომ არ ქონდეს შეხება პირდაპირ ჩვენს გაიკასთან. კაი, პირველი ეს არის. 3-5 მ-იან მხარეს პირდაპირ ეს თუნდის 64 საკის არის პირდაპირ. ვაკეთა შვიდნით მის საკისებს შორის არსებული შაიბა ახლა ცენტრში არის ეს
და დავაცენტროთ spacing და გაიგე. Այս გადაჭერას მე ერთიანად მოვახდენ. TV ვაკეთებ. Spacing subunits. Այդքան բարձր շեստոյանի ძალიან მახარებს. მეორე ზომა. Აქედან კელდიჩი გვინდა ვჭირდა. აქ უკვე მიდის დეცენტრიკი. რომელიც ჩადის პროფილში კლიენტად. რომელიც იგივე 6-ის გამოდის რაც სპეისერი მეორე მხარეს. სიმაღლეები დაცული იყოს. შაიბა დამოვს. ამას პაშკულშობა. ცოტა ვანდალიზმს ჩავიდე. ტრანსპორტირებაზე ერთ-ერთი აღმოჩნდა დაღუნული შედაცემისას არის დაზიანებული და გაღუნული კიდევ სამთამას მეტი ესაც გვერდზე გადავდეთ და ახლა ჩავმოწმოთ ჩვენი ვორცხადოთ არის თუ ისე სახარბიელ მდგომარეობაში კანალს ზუსტად ამ მდგომარეობისთვის აქვს ეს მომჭიმები დეცენტრიკები თუ კიდევ გძნობთ რომ
უგზნობთ ძალიან გადაუჭირთ შეგვიძლია ოდნავ დავუშვათ. ასე ძალიან გაჭარილი იქნება და უკაუჭიტება მოძრაობა საბრავს. მე უფრო ეს დატვირთვა მოვაკვეთ ძრავებს. ეს მაშინ ნებისმიერ დროს შეგვიძლია მოვუშვათ აქგან. ადრეოთ მოწამალი იქნება. ასე ახალ სამცალი. Stopit kara avაწყოთ. Spaceri, sakiseri გავასწორეთ ცენტრი. კამერაში გაწეთხეჩნა ამეყენებინა. ჯერ თერაპია გვაქვს. იმედია ჩანებს თერაპია დავიწყებიათ კონსულტაციაში, მაგრამ შეთანხმებული განაცხადეთ მაქვს გათვალისწინებული. მეც გამომჩა. მაგრამ იმედია ყველაფერი შოვნადი იქნება ადიგოს. Სამესლუტებს ვეძებ თბილისში. წლები უკვე ალბათ 4 წელია. მან ვერც ვერ ვნახე მაინც საბოლოოში ტრანსპორტირება მომეწეჩნეთ. საერთოდ ეს რაც ახლა მაგიდას და 500-ის გარეშე 14 ცალი 20-ზე პლუს 1 ცალი 20-40-ზე პლუს 20-ზე 2 ცალი მეტრიანი და ეს ბოლტგაიკა იყო 6 კილოგრამი და 300 გრამი. ეს სადღაც 113 ლარი გადავიხადე ამ ყველაფრის ტრანსპორტირებაში. ასეთ ახლა კადრში ხედავთ. აქტიური ხელით. Konusu da ucere წესამტეკებს მოძრაობაც Perfect. ეს ინგათავდება ორივე მხარეს. ეხლა მესამე ჯერჯერ თავს და ამჭირდება დღეს. დგან შუა ღერძზე რომელიც X რედონს ამაჩურს ნამოთავდეს მოკლე უნდა იყოს და სახში გადაჭრეს ვერ მოახერხებ და ამიტომ მომიწევს წინასა გაზომვა. კიდე ხშავწებ ღერძებს ამს გამოვიყენებ. მე ასეთი იმედია მაგდასწორია.
პროფესორი მაშინ ჩვენ ყოფილი. ასე იგი ჩვენი პორტები ეხება გარეთ. მაგითოს. შემეშინდა გაღონილი. დავიწყებ ახლა ნაწილობრივ ახლის აგებას. სატესტო ეს იქნება წინა მხარე, სადაც დღეეთი კუთხეები ავაწყე. კუთხეებში მიდის აი ასეთი დამჭერი. ამცაც ხარეს ესე მიშევა და ზედა პროფილი წარმოიქმნება. ცოტათი წინას წარმოვჭერ. ნახავს თუ ხი მიგახსენებული ასევე გარე კუთხე დამჭერები, რომელსაც ვფიქრობ რომ მე დავუმატო დამატებ სიმყარისთვის, კონსტრუქციული სიმყარისთვის. მაგრამ შეიძლება დავუმატო იმისთვის, რომ x და y თავისუფალი მანძილი სამძრავ ადგილი ქონდეს ბევრი. კუთხე ზედა მხარე არ ეხება. კარგად, მაგრამ ჯერ ამის მიმართ გავასწორებ. ამისთვის კიდევ როხოს გამოვყენებ. ეს გადავჭერ. ამს მოვუშვებ, ჩამოვუშვებ. Zobaczymy tego douczert. Weźmy taką układę. Konstrukcja. Nebyśmy drożek został uszład. Za chwilę bym mógł kierowca uciekł. Tausi zaczęła zemt. Prawda, mówię, ზუსტად 50-50-ზე დაჟანო 4-4-ზე და კვადრატის გახებას კუთხეებში დამუშვა კუბები არის რომ სამი მხრიდან ბოლოს უშვებს და ხოთ საშუალება აქვს გავიდეს და ასევე საჭიროა ქროს შუაში რეზვა მოიჭრას. მაგრამ კითხვა იმის ნიშანი იყოს იმყარე. რამდენად სწორი იქნებოდა x ღერძებიდან ეს რელსიანად ისტორიას დაიჭერდა, რომელიც განსაზღვრავდა ამ თითოეული რელსის მართობულობას მაგდის მიმართ. ამიტომ გადავიფიქრე. და ვაწყობ ამ ვარიანტს. ეხლა ჩვენ გვჭირდება კიდევ ორი კუთხე. რომლითაც დავაკავშიროთ ერთი აქ მოვუშვათ, რომელიც ჩამოვდაბლა. Avsqot guni var, maksud şevamızma amzit martobli ez kutxevi.
მიგერ მილე ესავენის პრობლემი ამ ძრავის სამაგრე და საკმაოდ კარგად ანალიზი ცარიოს მოხედავ პროფილსა და კუთხეს შორის. საკმაოდ ყოფილა სტრენინგი საუწერო. Saludos, ბევრი სამი პრინტერი გადამიწვია და ჰაკოს გვიწდია რამოდენიმე ისე და მაგრამ პროდუქცია ნოლიდან და ჩანს პირად ვაწყობ დიხანი ბევრს ლაპარაკობდი ხოლმე პრინტერის საწყობაზე მარტივია რატო არ ვაწყობ ჩემს პროექტებს ხოლმე მაგრამ ალბათ იყო დრო რომელსაც ეს ამსალია სამსახურის საქმე აქვს ხვალ გავაკეთებ გვერდში მოიცავდა ეს მიზეზები მქონდა ხოლმე მაგრამ კორონას გამო რომელიც ეს სახში სამუშაო მიხდრო რომ საკმაოდ დიდი დრო რჩებოდა სამსახურის გარეთაც და карантиნის საათებიც მოვიხსენე იმისთვის რომ დამეგეგმა ჩემი 3D პრინტერი. როგორც გქონდეს ხარ მხარე. ასე მჭირდება ორი, რომელიც მეორე უკანა მხარე, უკანა მხარეს ექნება დამატებითი აქ, რომელიც დასაპორტებს ჩვენ Z-ს. მაგრამ Z-ი არის 50 სანტიმეტრი, აი ამას ამოწევს დავაკ. 50 სანტიმეტრიანი და ვერ მიწდება ზედამ ხარს არც მომიწევს იმიტომ რომ შესაძაც ჩვენი ღერძი ექსტრუდერი მოძრავებს ანუ დაიტანოს ლიმიტებს თქმა დავყენებ თეორიულად შემიძლია რომ ეს მოძრაობა აყენია ჩამკეტი თავისუფლად ჩამკეტი ამით შემიძლია რომ შემეზღუდო თავისუფალი ვარდნა მაგრამ არ მოვჭირე რადგან ძრავით შემიძლია ეს დავარეგულირებო რომ არ გამეწეს უბრალოდ უბრალოდ მაყრია რემენი ამის ვიშოვი მოკლე ერთიანი შეკრული რემენი რომელიც დაკავშირებს ღერძს და ძრავის ღერძს მაგრამ გარეგანი კონდეს სადაც და იმის პროგრამო იმის მიხედვით უკვე ავაწყოთ ასევე და ფიქრობ რომ ძალიან დამატებინა მაგრამ მარტო ეს დეტალი თავის ტრანსპორტირებით სადაც 120 ლარი და ასე რომ მაგის დავზოგენ ამის კონდაკენდება ეს კუთხეები ეს მომწევს რომ ესე მოვქლებო კუთხეები ეს ამწეული აქ და პროფილზე დაჭდება ან დავტოვებ არ ვცნობთ რომელიც ორი 4 ცალი იქნება უკანა მხრიდან ჩვენს Z-ს ეხლა და 4
Okay. ასე idea იყო რომ გამექნება ეს ჩვენი კუთხეები. მოვიზარდაც. ანალოგიურად ვარწმუნებ. ასე ეხლა ეს კუთხეები სავარაუდოდ დამჭირდება სადაც 6 ცალი ალბათ მაქსიმუმ. მაგ 20 ცალი. თავიდან მოგიერთდი ამების დაყენებას აქ. რადგან არ დარწმუნებული ამის სიმყარეში. მაგრამ რაც ჩამოვიდა რომ ნახე ვერსია საკმაოდ მოწონს. ასევე მაკლია რაც ვიყიდე და დღემდე ჩამოვიდა და ვეძებსაც წავიდა. მიჩვენებს მე-13 მსულია სპეციალური გელი რომელიც გაიკე ბოლტებს წაუსვადა და რომელიც იცავს ავტომატური მოშვებისგან ბოლტს. საკმაოდ კაი იდეა რომ ეყენოს. მაგრამ ჯერ კიდე არ ვიცი სად დაიკარგა. იმიტომ რომ პრინტერს საკმაოდ ვისაც აქ ამუშავებენ პრინტერთან ახლოს პრინტერის დროს საკმაოდ დიდი ვიბრაცია აქვს. ასე ვიბრაციის ჩასაშობად წესთან გავითვალისწინა ვიყიდე აი ეს გადამყვანი ძრავსა და სამაგრის შორის პრინტერზე იმეგრება რეზინა არის შუაში რომელიც ზემოთ ვიბრაციებს ახშობს ძრავიდან წამოსულს და პრინტერიდან წამოსულს ძრავს რაღაც ხარვეზები შეცვლიდეს ასევე დიოდური ბრიჯი რომელიც ამბობენ რომ თეორიულად ძალიან კარგად იმუშავებს ზედმეტ სტეპის დანაკარგს თეფლოს ეძახიან. თეფების დანაკარგს ახშობს პრინტერში. ხანდახან სიგნალი აგვიანებს ან არ მიდის კარგად ან პრინტერის თავის მოძრაობის დროს წარმოქმნილი უკოდენით კარგობს სიგნალს, რომელიც მიდის ძრავში. თუმცა შეუძლია გენერაცია როცა მომძრავთ ეხლა რო გავზარდეთ ამდენი ვოლტი გამოვა. და ამ ვოლტაჟით პროცესორში რაც უაზრო სიგნალებსაც იწვევს და პატარა ხარვეზასაც იწვევს და ამისთვის ძალიან კაი იდეა რომ ეს დიოდური ბრიჯი ხიდი იყოს აგეთი სტეპების დაკარგვა უცბად თავიდან. ანუ ყველა ძავს ექნება მსგავსი თავცავი. ასევე როცა რედუქცია არის, მას შემთხვევაში კიდევ უფრო დიდი დენი გამოიყოფა. ასევე გეგმავ რომ ექსტრუდერი ნორმალში ჩავანაცვლო, ექსტრუდერის ძრავი ჩავანაცვლო იგივე ტიპის რედუქტორიანი ძრავით, რადგან ერთ-ერთი პრობლემა რაც იქნება ხოლმე პრინტინგის დროს, თუნდაც ძალიან მყარი მასალების გამოყენებისას, რომ ძრავის სიმძლავრე არ ყოფნის, რომ მასალა მიაწოდოს ექსტრუდერს. ეს keeping-ს აკეთებს და რაც ხანდახან კლიენტ პრინტის გაფრჩევასაც იწვევს, ან გაჭედვას ექსტრუდერის. ამიტომ
რამდენიმე ვარიანტი არის მაგის გამოსწორების. ერთ-ერთი ალბათ ძალიან კაი იქნება თორსები ისრიდი არის კომპანია, რომელიც საკმაოდ კარგი სამი პრინტერებს ამზადებს და ექსტრუდერებს და ასე შემდეგ. მათ გააკეთეს 1:20-თან რედუქციით ექსტრუდერის რავები. კაი ვერსია ვარ. რატომღაც ახლა მარტივი გზა ავირჩიე, რადგან გეგმობ მე ჩემი მეტი დავამზადო ადაპტერი ამ ძრავისთვის. ამ ძრავისთვის პირდაპირ ჩემი ვერსია ძრავის მიწოდებისთვის. გაიგე. მაგის გამოყენება სისარისთვის. ეს არის ჩვენი კანონმხარე, რომელშიც საქმე ზამთრით ხეებზე, რომელსაც შევსვამ ამ კუთხეებით. რადგან შემდგოს მათი 20 ჩამოცით დაბრუნდა და ასევე ჩემი საყვარელი კუთხეების რაოდენობა ავტომატურად ან ყოფნის ანუ ტრენკოსზე დავაკავშირეთ ჩვენით. გამომდინარე Что შეიძლება ისე გამიზარდა. აი, არაფერს. შესწავლები გვაქვს. შეიძლება დამოსწრებად. კონსტრუქციულ სიმყარეს და თარშეუშლის ხელს. ასევე უკანა მხრის შუაღელს გამოვიყენებ იმისთვის, რომ გამოჭვალაზერზე ხის კონსტრუქცია, მის უკანა მხარეს იქნება, რაც დაუბრუნდება ელექტრონული ნაწილები. Twin Raspberry Pi და ასე შემდეგ. და ეკრანს დავაგზავნებ სავარაუდოდ და წინ გადმოვიყვან თავისი კამერით, რომელსაც კამერა საბოლოოდ შეიძლება ზედაზედ დავამატო, ვფიქრობ, რომ გავაკეთე time-lapse-ის განაღების პრინციპი. თორსა ზეთი ერთად იგდასა და ექსტრუდერით მოძრაობს, რომ კაი კადრია. time-lapse-ისთვის ვიდრე ზეთი ქოით მოძრაობს. ნახოთ, გამოვანკა. მინდა რომ მოგესალმებით time-lapse-ს და როგორც სხვა პროცესებს. ამას ხო შეარსოთ ერთად.
ჩაცვევ ხედავ არა და გავაკეთე შავმოწმედა მაგასთან კითხოთ გვაქვს ესე ჯგუფში შეგძლიათ დაწეროთ და ჯგუფში ხო კითხები საერთოდ ეს პრინტერი ექსპერიმენტალური იმქრება მომავალში ექსტრუდერი იყოს არაერთი, არამედ ორი. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი არსებული ბორდი რაც მაქვს, რაოდენობით ექსტრაც ამ ბორდს აქვს ძრავების აუთი, რაოდენობით არ მეყოფა იმისთვის, რომ ორი ექსტრუდერის ძრავი მაქვს. არის შანსი, რომ თავისუფალი პინები გამოვიყენო. მაგრამ ჩალენჯი მომიწევს ასე ვთქვათ. და ექსტრუდერას ნაკადის მაქსიმალური ტემპერატურა უწევია 240 გრადუსს. შევაფენი დავუმატო. კიდე ერთი რომელთაც დავცადო უფრო მაღალი ტემპერატურის მასალებს ფეჩეს პოლიკარბონატი რომელსაც დაახლოებით 380 გრადუსს სჭირდება და ასევე კარბონი რომელსაც ხარისხიანი კარბონს 330 გრადუსს სჭირდება თვითონ ჰითერიაც არის და კვების ბლოკი ჰითერი გამოცხადებელი ელემენტებიც ხელდება და რესტორია რეალურად ალბათ გავწევს მაგრამ ვერ გავუძლებს ალბათ ჩემი კვების ბლოკი რომელიც 5 ამპერიოდად დავთხოვოთ და არის შემოწმამდე ფენდო რო ვიყენებ პატარა მაშინა ჯერჯერობით ვერ გავუძლებს ეს არსებული ჰითერი ამიტომ მომიწევს რომ დავამატო სხვა კვებმა ანუ ზუსტად იგივე ან სუნთლიანად ახალი ატმოსფერიანი 24-ზე რომელიც მომცემს საშუალებას რომ უფრო მაღალ ტემპერატურაზე გავისკოთ თვითონ მაგიის გაცხელებაც და ასევე ჩვენი ექსტრუდერის ექსტრუდერი კი მე ალბათ გამოცე რამდენიმე ვარიანტს ხვებს რომელიც მექნება ბექაპად ასე ვთქვათ. კაი ეს უკვე ჩვენი რეზი ყველა ბოლტს თუ შურობს და რაც იქნება ყოფს მე ცალ-ცალკე ხელით გადავუარო. ხო ასევე აქ ზოგიერთი ასე ნახეთი გაიგები ერთგვარი რომელიც კაიტეს ორი ვარიანტია. ერთი რომელიც წინასწარ უნდა შევიდეს, რომელიც არის AS. რომელიც იმეორებს სლოტის პროფილს პირდაპირ.
ეს არის ვარიანტი, რომელიც წინას არ უნდა შევიდეს, შუქი რეკლამს. აქ მაგ საშუალება ნებისმიერ დროს ჩაუშვა ესენი. უკვე არსებულ აწყობილ კონსტრუქციაზე არის ხოლმე შეხედა გვინდა დამატება გაქრულ დეტალს. ეს საკმაოდ რთულია. მაგის საჭირო პრინტერი დაშალო, მასალები და აწო თავი. ან მაგის არსებობს მეორე ტიპის გაიგავ. რომელიც აი ამ შემთხვევაში აღარ ჩავსვამთ იმ არსებობს. შეგვიძლია ჩავუშვათ და მოტრიალდება ავტომატურად და გადაუჭიროთ და ნებისმიერ დროს დავუმატოთ ასეთი ტიპის გაიგებ. მოუშვებთ და ისევ ამავა. თუ დააკვირდებით შუქი გუშინის ცალი მხარე არის დიაგონალური მხარები არის ოვალური, რაც აძლევს საშუალებას რომ მოტრიალდეს პროფილში. ჩავსვამთ. მოტრიალდება და უკვე შეგვიძლია გადაუჭიროთ. ეს საკმაოდ კაი პრინციპი არის, რაღაცების დამატება თუ გჭირდება პრინტერს. ჩაჭერთ ერთი ძიჭერს წინ და უკანა მხარეს. უკანა მხარეს გავუშვებ ზეთის დამჭერი. შეიძლება ზედა მხარე მოუხსნა, ჩაუშვა, ან ეს პროტაბა ჩავწია და აქეთი ასე დავამატა. ნახოთ ჯერ კიდევ ფიქრობ, ან შეგვეცადე ეს გაიგები გამოვიყენო ნებისმიერ დროს შემიძლია მოხსნა იგავიგები სხვადასხვა გამოვიყენო. კაი. ეს გაიდია რომ სპიტიც მე გადავარო ყველა პროფილს წეგოს პატარა გამოენცა აქვს შეფუთიდან არჩენები. და მეტყვი მომწარე, იმიტომ რომ მინდა მქონდა დამატებით ლავირების საშუალება გადაჭრის თუ რამე მოკლე ან გრძელი გამჭირდებოდა. ერთი ცალიმეტრიანი პროპორციებზე გამოსწორებული. სლაიდერი ავაწყო მომავალში.
რომელიც დამეხმარება თანილაფსების გადაღებაში. როგორც სახში, ასე გარეთ. ჯერ კიდევ მიყურებთ, კაი გამძლეობა გაქვთ. ეხლა ვაიარეთ თავს შევაპარაკებ. ჯერკი თანავშენებას. ეს კუთხეები აი აქ რომელსაც დავამაგრებ ამ მომიცაბოთ დაიჭერს იმას რა ეს ქანაობა ძალიან შემცირდეს პრინტერზე. ხა მოვატრიალოთ. ჩემი სლაიდერები ხელს შემიშლის ამაში. სევაკო 2 საათში მთავრდება კომუტაცია და შეგიძლია სლაიდერები გამომიტანა ჩემთან სახში. თქვა დაგეძა. სლაიდერები კუთხეები. ეს კუთხეები კუთხეებიდან წაიღო სახში. როგორც გვხვდებით ამ ოფნის Petra Čepenak, ნიშნავს რა. ჩემი M5 ვოლტები რომელიც ყველაზე მოკლე გამოწერენა დაახლოებით ის მანძილო ყოფილიყო რომელიც მოჭერის შემთხვევაში ზუსტად იქნებოდა აი ამ კუთხეებისთვის ცოტა გრძელია. ასე მოსინჯო აქ მოვიყენე შაიბები. That's არ მახარებს დრო არ მოგ. კაი, მოდი ხეკითხავს პასუხობ და ჩემ პრობლემებს მე მიხედავ. გვაქვს აი მეკითხვა, დავწეროთ ჯგუფში. ზიად ჩატი გავაქტიურე, მაგრამ მაინც არ მუშაობს სტრიმის დროს. კიდევ ერთხელ ვწვდი ხა ჩატის გააქტიურებას და იმედია ჩატი. I'm satisfied that that's wrong. YouTube-ის live streams გავშო. და დავიწყებ Facebook-ის ჯგუფში შექმნილ live call, სადაც შეგიძლიათ შემოსვლათ და კომენტირებას და ყველაფერი. Next.